გამარჯობა მეგობრებო, მე ლევანი ვარ, ეს ჩვენი გადაცემა ღია კარია. დღეს ჩვენ ვართ ჩვენთვის ყველაზე სასურველ ადგილას და ალბათ ვაჟებშავლას გამზირი, ვისაც გამოგივლიათ, ერთხელ მაინც გაგჩენიათ სურვილი და კითხვა თუ რა ხდება რეალურად აი ამ დახურული კომპლექსის შიგნით, სადაც მოხვედრა პრაქტიკულად შეუძლებელია თუ აქ არ ცხოვრობთ ან სტუმრად არ მოდიხართ. ჩვენ ვართ ახლა თბილისი გარდენსის ტერიტორიაზე. პირველ ნიუ-იორკულ ცათამბჯენში, ბოლო სართულზე, საიდანაც იშლება ფანტასტიკური ხედი, რომელი ხედის მსგავსია ძალიან იშვიათად თბილისის ცენტრში რომ იმეს გქონდეთ, თუ აი ესეთ ძალიან მაგარ და გამორჩეულ არქიტექტურის მქონე კორპუსში არ ცხოვრობთ. გადასაღებად გვექნება 127 კვადრატი სამოთახიანი ბინა, რომლის ღირებულებაა $480,000, მოყვება ყველაფერი, 2 მიწისქვეშა პარკინგი, სათავსო და ასე შემდეგ, რასაც ვიდეოს განმავლობაში ნახავთ. რაც შეეხება ჩვენ სპონსორს, ჯაუკენს, რომელიც არის არემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის მფლობელი, მსგავსი მოსაპირკეთებელი მასალები, რომელიც ინტერიერშია გამოყენებული, შეგიძლიათ შეიძინოთ აღმაშენებლის ხეივანზე და ძალიან დიდი თხოვნა მაქვს, რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ, დააწვეთ ძალის ღილაკს, ეხლა წავიდეთ და ერთად დავთვალიეროთ. სანამ უშუალოდ ბინის ინტერიერზე და არქიტექტურულ გადაწყვეტილებებზე გადავიდოდეთ, მინდა პირველი ვთქვა, რომ აი ეს კარი თვითონ გარდენსის მიერ არის დამონტაჟებული. არმას ტიპის სამმაგი ჩაკეტვის სისტემაა და მთლიანად კარი არის შექმნილი ცეცხლგამძლე მასალისგან და წარმოიდგინე აი ამის სიმძიმე მენდეთ, რომ ძალიან მძიმე კარია და თავისთავად სიმძიმე განაპირობებს იმას, რომ დაცულობის კოეფიციენტით რა თქმა უნდა უფრო მეტია. სახანძრო უსაფრთხოებაზე საუბარს აღარ დავიწყებ და თავს არ შეგანწყენთ. ვისაც სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ ტექნიკურად როგორ არის შესრულებული თვითონ პროექტი, დიზაინერი ვინ იყო და ასე შემდეგ. მაგას რა თქმა უნდა გეტყვით კიდევაც, როგორც კი შემოდივართ ხელმარცხნივ არის ერთი სველი წერტილი. მოდი ესე ვთქვათ, რომ თანამედროვე ტიპის, თუმცა ვთვლი, რომ ცოტ-ცოტ აზიური ელემენტებით შემოტანილია, ისეთი, რომ დიდათ არ ემჩნევა, მაგრამ ხვდები ადამიანი. ლამინატია დაგებული 33 კლასის, წერან ვახსენეთ კიდევაც, რომ მსგავსი ტიპის შეგიძლიათ ჯაუკენს მიაკითხოთ და შეიძინოთ. ყველაზე ეფექტური სივრცე რაც არის, ეს არის ჩემს ხელმარცხნივ. ონიქსის ქვა, რომელიც ამოტანას, ნუ არ ვიცი რა სირთულეებთან იქნებოდა დაკავშირებული, იმიტომ რომ ერთ და მეორე ფილად არის გაყოფილი, რეალურად უკეთესი იქნებოდა რომ ერთი მთლიანი სივრცე ყოფილიყო, ერთი მთლიანი ფილა ყოფილიყო, მაგრამ ნუ ურთულესი იქნებოდა, მაშინ ვერტფრენის გამოყენება იქნებოდა ალბათ საჭირო. როგორც კი შემოდიხარ, პირველი რაც რასაც შთაბეჭდილება ახდენს, გარდა იმისა, რომ ნუ ინტერიერის დიზაინის მოგწონს ადამიანს მეტნაკლებად, ნუ გემოვნების ამბავია, მაგრამ ვიტრაჟები, რომელიც პირველი აივანზე შეგიძლია მოხდე უდიდესი ვიტრაჟებით და მეორე ხედი, რომელიც აი როგორც კი ფეხს შემოდგავს, სტუმარი იქნები თუ მესაკუთრე იქნები, რა თქმა უნდა, ეხლა ჟალუზების აწეული უნდა იყოს, პირდაპირ ხვდები, რომ ძალიან მაღალ ადგილას ხარ. ნუ აქვე დავამატებ, რომ ეს სარკე უნდა ყოფილიყო და სარკე გაქრა ალბათ აქედან, მაგრამ ესეც საკმაოდ კარგი სივრცეა და ძალიან ბევრი სარკეა რეალურად. გასასვლელ სივრცეშიც ეს ადგილი და საერთოდ თვითონ ავეჯის და ტექნიკას ძირითად შემთხვევაში არ ჩამოტანენ თურქეთიდან, ანუ მე საკუთრე ჩავიდა. ჩვენ წინა გადაცემაში ვახსენეთ, რომ ერთი ტრაილერი რო დატვირთო და ჩამოიტანა, ნუ კოლოსალურ განსხვავებას მოგცემს. აი თუნდაც ეს რადიატორები, რომელიც რაღაცა ორღანის ბოლოს ამოშვერილ მილებს წააგავს, ძალიან ლამაზია ჩემი აზრით და რა თქმა უნდა ინტერიერშიც საკმაოდ კარგად შემოდის და განსხვავებული რადიატორია უკვე საზნეებლების გამონაწილებაში, მაგრამ იმასაც ვიტყვით, ეს კუნძულიც საკმაოდ ეფექტურია და საერთოდ ისე ტენდენციური არის ხოლმე რა ბოლო გადაღებაში რამოდენიმეჯერ შეხვდა ეს კუნძული და საკმაოდ მოსახერხებელია. ხა იმის გათვალისწინებით, რომ 127 კვადრატია, რეალურად სივრცე უფრო მეტი იგრძნობა იმ კუთხით, რომ აიუნებს მე აქვს დაახლოებით 29 კვადრატი, საშუალოდ 100 კვადრატია შიდა ფართი. აი ამ ხედზე ვსაუბრობ, აი ამ ჟალუზებს რო აწევ და შემოდიხარ და პირდაპირ ხედები, ხვდები, რომ ზემოდან უყურებ პრაქტიკულად 99%, შეიძლება 99.9%. საბურთალოზე ვართ ახლა კონკრეტულად, ვინც არის ის გეტყვით, რომ თბილისი გარდენსი არის ერთ-ერთი ყველაზე გამოკვეთილი ცათამბჯენი ვაჟებშავლას გამზირზე რომ მოდიხარ და ალბათ არ იცოდით, მაგრამ თითქმის 5 ჰექტარზეა გაშენებული თავისი 21,000 კვადრატი გამწვანებული ბაღით, სადაც დაახლოებით $1,000,000-ზე მეტია დახარჯული.
აქვე ვიტყვი რომ ბლუმის მექანიზმებია, რომელიც თავისთავად უნდა გქონდეს, როდესაც ადამიანი ხო $480,000 იხდი, ყველაზე მაღალი ხარისხი რაც არის დღეს წარმოდგენილი ბაზარზე არის ბლუმი. რაც შეეხება აქეთა სივრცეს, აქეთ სივრცეში გვაქვს ისევ 6 ადამიანზე გათვლილი მაგიდა და ჩვენი ფიშკა შეიძლება ითქვას, რომ 6 ადამიანი უთანხმდებით, ვაკო, მე მგონი მე და შენ უთანხმდებით და სტატისტიკაშიც იგებს 6 ადამიანზე გათვლილი მაგიდა. არც მე 4-ზეც ჩამოვიყვანდი პრობლემა. შენ 4-ზეც ჩამოიყვანდი, ხო? ისევ ვიმეორებ, რომ თბილისი გარდენსის ერთ-ერთი გამორჩეული პლუსი შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დიდი შუქი და შუქის წყაროა რეალურად, გარდა იმისა, რომ აქ გვაქვს ძალიან დიდი ვიტრაჟები, საიდანაც ხვდებით უკვე ვერანდაზე. აი ამ ფანჯრებსაც თავისებური შუქი შემოაქვს და სივრცის შეგრძნებას მატებს და რა თქმა უნდა სითბოსაც მატებს, როდესაც შუქის წყარო ბევრი გაქვს, ალუმინის კარფანჯარა და ალუმინის კარფანჯარას ყოველთვის ვახსენებთ ხოლმე ჩვენ გადაცემებში და კიდევ ერთხელ გამომეორდებით, რომ საკმაოდ ენერგოეფექტურია და პლუს ამას ახლა რამოდენიმე წელი არ არის ეს კორპუსი აშენებული. პირველი ნიუ-იორკული ცათამბჯენი, აი ეს ბლოკი იყო, რომელი ბლოკიც აშენდა თუ სწორად მახსოვს, სადღაც 7 წლის წინ. ეს არის მეორე ცათამბჯენი, რომელიც დასრულებულია და სხვათა შორის დაგვაინტერესა მოვიძიეთ თვითონ საიტის მონაცემების გემოვნები და ერთი ბინაა დარჩენილი 197 კვადრატი, დანარჩენი აბსოლუტურად ყველა ბინა გაყიდულია და რატომღაც მესმის, რატომაც არის გაყიდული და ეს 197 კვადრატის ფასი იწყებოდა 1,200,000 ლარიდან. ანუ 1,200,000 ლარი რო გადავიანგარიშოთ, არის დაახლოებით $3,000 კვადრატულზე. არც კი. მეტს მოველოდებოდი შეიძლება ითქვას ცუდად ჟღერს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესეთი ადგილისთვის მე ვფიქრობ, რომ ეს არის ჩემი სუბიექტური აზრია, რომ ეს არის ყველაზე გამორჩეული კომპლექსი, იმიტომ რომ ცენტრში ნებისმიერ ადგილას ესეთი ხედი რო გაქვს, ესეთი გამწვანება რო გაქვს და ჩვენ ვახსენეთ, რომ $1,000,000-ია დახარჯული და ვაკო, აი უბრალოდ აქედან გადაახედეთ, ჩვენ ქვემოთ ჩავალთ და ვნახავთ რა ხდება და როგორ ხდება, მაგრამ 21,000 კვადრატზე გაშენებული მცენარეები, თავის მოსასვენებელი სივრცეებით, ამფითეატრით, გაზონით, სადაც შეგიძლიათ ბავშვები გაუშვათ და აი 100%-ით რო ხართ დარწმუნებული, გარეთ გავა კი არა, გარედანაც ვერავინ რო ვერ შემოვა. აი ესეთ ადგილას, ჩემი აზრით, უნდა ღირდეს. იმიტომ რომ სხვა კორპუსებთან შედარებით ძალიან ბევრი პლუსით გამოირჩევა და მათ შორის ერთ-ერთი უდიდესი პლუსი ფიქრობ არის ადამიანი, ლეგენდა, ვინსენტ ვულფი, რომელიც არის ინტერიერის დიზაინერი და არა მარტო ინტერიერის დიზაინერი, House Beautiful-ის ამერიკული კომპანიის კვლევის მიხედვით არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ადამიანი, რომელიც ათეულში შედის და Interior Design Magazine-ის გამოკითხვით არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ინტერიერის დიზაინერი მთელს მსოფლიოში და მისი უდიდესი წვლილია 7 მიმართულების ინტერიერის დიზაინია გაკეთებული, რომელსაც ადამიანებს თავაზობდნენ საწყის ეტაპზე და შეგიძლიათ მე გადახვიდეთ მათ საიტზე და ნახოთ თუ რა მიმართულებაა, რა ტენდენციებია, რატო ფიქრობს ეს ადამიანი, რომ სითბოს შეგრძნება, სიმყუდროვის შეგრძნება შექმნა საერთოდ ამ პროექტში და რა თქმა უნდა შოურუმის მეშვეობითაც შეგიძლიათ ნახოთ და აქვე გამახსენდა საქართველოში და არა მარტო საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული პროექტი, რომელიც ასევე ადამიანებს ალბათ ახსენდება და ყველას აინტერესებს, როდესაც კახეთის გზატკეცილი და აეროპორტის ტრასიდან ბრუნდებიან, ეს არის მეამას შენობა, რომელმაც ძალიან ბევრ კონკურსში გაიმარჯვა და რა თქმა უნდა ჩვენი სპონსორიც გახდა, არა მაგიტო არა რომ გაიმარჯვა და მე გახდა. უბრალოდ კაი ტიპები არიან და შეგიძლიათ თქვათ ჩვენი პრომოკოდი გამოიყენოთ, რომელიც ვრცელდება ვაკო ამოანათებს აქეთ და აქეთ ორ სხვადასხვა მიმართულებაზე, ერთი არის კაფსულები და მეორე არის თვითონ ყავის აპარატი. რაც შეეხება დანარჩენ საკითხს, გამზადდება და მე მივირთვათ ვაკო. რაც შეეხება აი ამ სივრცეს, მომწონს ძალიან დიდი ზომის დივანი, რომელიც ძალიან პრაქტიკულად გამოყოფს და ყველანაირი ტიხრის გარეშე გამოყოფს აი მისაღებ სივრცეს. რაც შეეხება ამ შიდა ფარს და ამის პროექტებას ვიტყვი, რომ ერთ-ერთი უდიდესი პლუსი კიდე ამ კორპუსის და ამ კომპლექსის და ამ მშენებლობის არის, რომ რიგელების გარეშეა სივრცეები, ანუ რიგელებს ვერ შეგხვდებით და ძალიან მარტივია ყველა ოთახის დაპროექტება, არც ერთი
კედელი არ არის ეგრეთ წოდებული საყრდენი, პლუს ამას ადამიანებმა იფიქრეს და ლოგიკამდე მივიდნენ, რომ არც ერთი კომუნიკაციის, თქვათ, ქვაბის, კონდიციონერების და ასე შემდეგ არ ჭირდება ადამიანს მახინჯურად აივანზე ყოფნა და გამოყვეს სპეციალური სივრცეები, სადაც ყველა აი ამ ბინის აი ეს თქვათ დამხმარე რაღაცეები იქ ინახება. გარდა ამისა, უამრავი სახანძრო სისტემა აქვს, უამრავი ეგრეთ წოდებული მრქვეველები აქვს, რომელიც პრაქტიკულად ყველაფერს ფარავს. რაც შეეხება აი ამ ოთახებს, აქ გვაქვს ორი საძინებელი, ერთი ხელმარჯვნი, რომელიც ფიქრობ, რომ შედარებით პატარა ზომისაა, თუმცა იმ ლოგიკას თუ გავყვებით, რომ აი ამ ბინაში სხვადასხვა ადგილებით უფრო უნდა იკაიფო და მუღამი მიიღო ადამიანმა და სიამოვნება მიიღო, ეს არ არის იმისთვის განკუთვნილი, რომ რაღაცა დიდი ზომის საძინებელი იყოს და თავისი master bedroom-ი, ანუ თავისვალი წერტილი ან საგარდერობო ჰქონდეს, მარტივად 7 წყნარი საძინებელი ამ წითელ განათებაზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, ეს გემოვნების ამოვია. მე მაგალითად არ მომწონს, ვაკო მოეწონა, როგორც კი შემოვედი და უკვე მივხვდით, რომ ორ ადამიანში თუ ერთს მოწონს და ერთს არა, ესე იგი უკვე გემოვნების ამოვია. აი ამ რადიატორზე მაქვს საუბარი, რომელიც თავიდან ძალიან უცნაური ფორმის რაღაც გვეგონა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ რადიატორია და სარკე პლუს ამას, მე გვეგონა, რომ ეს სარკე ზემოდან მიაკრეს, მაგრამ ეგეც რო დავაკვირდით, მივხვდით, რომ თვითონ არის ეგეთია, ანუ ინტეგრირებულია ეს სარკე აქ ჩაშენებული და გვერდებზე აქ რადიატორები და რა ვიცი, ბრავო და ზუსტად იმისთვისაა შექმნილი, ხო? თუ დააკვირდები, ზუსტად იმისთვისაა შექმნილი გამანაწილებელ სივრცესთან, როცა ახლოს ხარ და გიწევს რადიატორის გაკეთება. პლუს ამას სარკედაც იყენებ. ძალიან მაგარი გადაწყვეტაა ჩემი აზრით. რაც შეეხება ამ სივრცეს, ეს უკვე არის master bedroom-ი, დიდი ზომის საძინებელი, აქ არის ჩაშენებული კარადები, ლამაზი დიდი ზომის ლოგინები. აქაც წითელი განათება აქვს და ეს განათება რატომღაც მგონია, რომ რაღაც მესაკუთრის სურვილი უფრო იყო, რომ გაეკეთებინათ ვიდრე ინტერიერის დიზაინერის გადაწყვეტა. რაც შეეხება აი აქეთა სივრცეს, აქ გვაქვს უკვე sweli წერტილი, მომწონს ძალიან ნივთები, ლამაზია, თანამედროვეა, კლასიკურიც არის. კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ რადიატორებს, რომელი რადიატორებიც აი რატომღაც ისე ვიქითკენ მივდივარ, რომ ორღნის მილების შტაბეჭდილებას მიტოვებს. აქ არის უკვე დიდი ზომის sweli წერტილი. აქვე გვაქვს ესეთი ჯაკუზი, ეგრეთ წოდებული, ვილეროი და ბოხის ხელსაბანი, შემრევევი, ჰანსგროეს. აქ არის ჩაშენებული საშხაპე, თუმცა არ მგონია, რომ პრაქტიკული იყოს. აი აქვე ვიტყვი, რომ მე მაგალითად ამას არ გავაკეთები, იმის მიუხედავად, რომ ძალიან ლამაზია, განათებაც მომწონს. ალბათ უფრო დიდი ზომის უნდა ყოფილიყო, რომ ცალკე ყოფილიყო გამოყენებული. აქ რო შხაპს მივიღებ, ხო, ცოტა ისეთი დისკომფორტი მექნება. რატომღაც ეს არის ჩემი აზრი და ისე საინტერესო თქვენი აზრიც იქნება გამომწერების, ვისაც ესე გაქვთ, მაგრამ არ მგონია, რომ ბევრს გქონდეთ ეს მიმართულება და რაც შეეხება ეხლა კიდევ ერთ პატარა ნიუანს, ეს ნიუანსი არის აი ამ ვერანდაზე, ანუ ეს ვერანდა მთლიანად მისაღების სივრცეს აერთიანებს და გადმოდის და უერთდება ამ საძინებელ ოთახს. ერთადერთი მინუსი რაც არის, რომ მეორე საძინებლიდან ვერ გავდივართ, თუმცა არ მგონია, რომ საჭირო იყოს. აი ამ საძინებელს რაც შეეხება, გარდა იმისა, რომ საკმაოდ მოკრძალებული და სადა და ლამაზი ინტერიერია, აქვე გვაქვს ესეთი კიდევ ერთი ბენეფიტი შეიძლება ითქვას, ესეთი ლამაზი ჯაკუზი, ამასაც ჯაკუზი დაუძახოთ და ეს უფრო ჯაკუზია ვიდრე ის უფრო იყო. და აქვე შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი გადაწყვეტილება, რაც შეიძლებოდა რომ ადამიანს მოეფიქრებინა, ზემოდან ვერავინ ვერ გიყურებს, იმიტომ რომ ბოლო სართულზე ხარ, ისედაც სივრცის კუთხითაც 29 სართული ყველაზე გაშლილი ხედით დაიკვეხნის, პლუს ამას შეიძლება ითქვას, რომ მაღალზე ხარ და დიდად ეხა ადამიანების კატეგორია ვერ გიყურებს, სად რას აკეთებ და როგორ იღებს სიამოვნებას, აქვე შეგიძლია გაიძრო ტანსაცმელი, ჩაწვეს სიამოვნება მიიღო, ჩამოისხა ერთი პატარა წითელი ღვინო ქართული, მანამდე ესენი გაწმინდო, იმიტომ რომ ამას თუ არ გაწმინდ, რა თქმა უნდა, ვერაფერს დიდად ვერ დაინახავ და ეს უკვე შენი პრეროგატივაა. აქვე ვიტყვი, რომ ვიზუალურად არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური корпуსი ჩემი აზრით, პლუს ამას აი ამ ალუმინის ესეთ ფილები დავარქვათ, არის შეფუთული და წლის ნებისმიერ მონაკვეთში შეგიძლიათ რომ ეს ვიზუალით დატკბეთ. აქვე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორია
ჯაუკენის არემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმი, სადაც კიდევ განმეორდები, რომ შეგიძლიათ მიხვიდეთ და ბევრი საინტერესო ნივთი შეიძინოთ თქვენთვის და მასალა შეიძინოთ თქვენთვის. აქვე ჩვენ პრინციპში უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. კიდევ ერთი ძალიან დიდი თხოვნით, რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ, დააწვეთ ზარისღილაკს.